აფხაზეთიდან დევნილი სვეტლანა ჭკადუა საცხოვრებელი სახლის ნაწილი დღეს მთლიანად ჩამოიშალა. დევნილი ხელისუფლებისგან საცხოვრებელი ფართის რეაბილიტაციას ითხოვს. როგორც დევნილი ქალბატონი აცხადებს არაერთხელ მიმართა მთავრობას, თუმცა მის მოთხოვნას რეაგირება არ მოჰყოლია. სამი ოთახი, რომელიც მას ეკუთვნის, ამორტიზებულია და საცხოვრებლად უარგესი. მარცხენალ დაკარგული დევნილი ამდრომდე თავს მეზობლებთან აფარებს. ოთხი დღის წინ სახალხო დამცველისგანაც მიიღე პასუხი. არანაირ რეაგირებას არ აკეთებენ, ხო? რაღაცა უსაშველო, ასეთი როგორა ვართ ხალხი, არა ვართ ხალხო? ხო ხედავთ რა დღეში ვართ, არა? ვის არ მიმართეთ? აფხაზეთის სამინისტროს, პრეზიდენტის ადმინისტრაციას, ბატონ პრემიერ-მინისტრს, სახალხო დამცველს. რამე შედეგი არ უნდა იყოს? ურემი გადაბრუნდება და გზამერე გამოშლებაო, მაინც და მაინც უკიდურეს ზომებს უნდა მივმართო, რომ რაღაცა ყურადღება მოგვაქციონ. რა გვაკლია ჩვენ მითხარით ერთი რა? სოციალურად დაუცველი, მარჩენალ დაკარგული, შვილი ინვალიდი. ავარიულ სახლში ქვეწარმავლებმა დაიდეს ბინა. მეზობლები ყობიან, რომ ქვეწარმავლების აშიშროებას გარშემო მყოფებსაც უქმნიან. ისინი ხელისუფლებისგან სვეტლანა ჭკადუას სოციალური მდგომარეობით დაინტერესებას ითხოვენ. თქვენ შედავდით ამ კედელზე როგორ ჩამოინგრა. ასეთ პირობებში ადამიანს კი არა, ხორს არ შეუძლია. ცხოველს არ შეუძლია ცხოვრება. მიხედეთ რა ამ ქალბატონს. შვილები ყავს, ქართველია, გადამთიელი ხო არ არის ბოლოს და ბოლოს. რაღაც ელემენტალური დახმარება ხო უნდა გაეწიოს მთავრობისგან. მთავრობა ხო უნდა იზრუნოს ხალხზე. რისთვის არის? რისთვის არის? აბა ეს მთავრობა გამაგებიეთ ხალხო. აგერ მეორე წელიწადია სახლი მიტოვებული და იმიტომ რომ ესე იგი მოაკითხავს არის მეზობლის სახლში ღამე ვერჩება ეშინია თავზე არ დაიმხო სახლი ჯერ ერთი და ქვეწარმავლები სრულიად გამოუსადეგარია სახლი ეგერ ახლა კედელი ჩამოიშალა დენუთა სამართლოს უფროსი ირაკლი ქოჩუ აცხადებს რომ დევნილი ქალბატონის პრობლემა მისთვის ცნობილია მისი განცხადებით ხვალ დევნილი საცხოვრებელ ფაქტს პირადად დაათვალიერებს ანუ თქვენ აპირებთ ხვალ მისვლას და ადგილზე გაცნობა სიტუაციის. კი რატომ და ხოლმე ვახოთ რა ისე გაგეთება, რა ისე გაგეთება საჭირო და ნერვები სამინისტროს რა შეუძლია. სოხუმიდან დევნილი მარცხენალ დაკარგული სვეტლანა ჭკადუაკი აცხადებს რომ თუკი მთავრობა დახმარებას არ გაუწევს უკიდურეს ზომებს მიმართავს.